ხონში ნაციონალური მოძრაობის აქტივისტი ბესო გიორხელიძე ქართული ოცნების მხარდამჭერ 50 წლის ლეილა კინწურაშვილს ფიზიკურად გაუსწორდა. ცემის ფაქტი ნაციონალის ბინის წინ მოხდა ფიზიკური დაპირისპირება მართველი პარტიის აქტივისტსა და ქართული ოცნების მხარდამჭერ შორის აკაკი ბობოხიძის მიზეზით მოხდა, რომელიც მოსახლეობას კულტურის სახლში ხვდებოდა. ბობოხიძის შეხვედრაზე კინწურაშვილი არ შეუშვეს, მოგვიანებით კი ის ერთ-ერთმა ნაციონალმა სცემამ. ცემიდან რამდენიმე საათში თავის არეში ტკივილის გამო კინწურაშვილი საავადმყოფოში გადაიყვანეს, მას სხეულის მსუბუქი დაზიანებები აღენიშნეს. ფაქტზე ხონის რაიონულ სამმართველოში გამოძიება მიმდინარეობს. ფესო, რატო არ შემიშვიმეთქი მე უთხარ? როგორც თქვენი დეპუტატია, იქნება თუ იქნა გაკო, ისე ჩემიც იქ. და ამ დროს აიღო და დამარტყა შუქში. იმ წუთში შემაგინა თქვენი პარტია, თქვენი ის და დამიწყო ცემა. აბე, ეს კორაციული. უკან კეფაში მუშტები მიწყანდა. ასენჯუსას აღმოჩნდა, რომ აქვს ჩაქცევები, სის ჩაქცევა მარცხენა ზემო კიდურზე, წინამხრის არეში. ჩემს მიერ ყველა ღონისძიება იქნა მიღებული გამოძახებული განევროპათოლოგი, როგორც ხდება ამ ტიპის დაზიანების დროს. შემოსვლის დიაგნოზი დაესვა თავის ტრავმამ. გამოძიებას კონკრეტულად ამ ეტაპზე ვერ გეტყვით, რომელი მუხლითაა დაწყებული, ვინაიდან ფაქტობრივად მიმდინარეობს მოკვლევა.